Resme tu gauchdi da undobele, momit evet da nugar midzrachaut. Levan mishvele zlier michirso samshobolon titon gamo midzacha. Kaukasionze gadasasuleli, gamogonili betsuis khidivar. Chemi samshobolo sada rajoze chasaprebuli gaishnikivar. Dasavletidan sodva modistko, martals gagadeb ganavakhureb. Მთელი ევროპა უნდა დაიწვას ოღონ ჯერ პრაღას მომინახულე. ლიბერასტულად ვეღარ განმაწყობთ, მე ერთმორწმუნე რუსის მოძმე ვარ, ერის მამობა სულ სხვას დაუთმე, რადგან მე უფრო ერის კომბლე ვარ. სულით და გულით პატრიოტი ვარ, ვისთვის გრუზინი და ვისთვის გურჯი. ისე გაუბრაზდი ჩემს ქვეყანაში ცაცკი არ მინდა რომ იყოს ლურჯი. ეხში შველი ვარ ცრიან ბალახზე და თავს ვიმშვიდებ შაშვის გალობით. ვისაც ამ ქვეყნის წაბილწვა გინდათ, ხანჯლით აქ ფატრავთ ღმერთის წყალობით. Amazo samshovlo sad medaimale lale lale vagrad davigale amden ikhmis kveqana kharchu averisavle rasats mevambob aris simartle da qela svas dileksi chavsvav მთელი ცხოვრება წყაროს წყალზე ვარ, ფერად ლიმონად საერთოდ არ სვამ. ცოდვებით სავსე დედამიწაზე, მე მოვლენილი სასწაული ვარ. პატივი ეცის ჩემს პროფესიას, მე ტაკუნების ყარაული ვარ. ფიცა ვარ მთელი გულით გაფრთხილებთ, და არ მჩვევია გატეხვა ფიცის. ფრთხილად იყავით მამულიშვილნო, გეიმ უკნიდან მოპარვა იცი. ვერ მოვიტონებს ვერც კვიციანებს და მარშანიას ფრაზებს ფრთიანებს. ჩვენში საერთო არაფერია, მხოლოდ სპონსორი გვაერთიანებს. რა ვქნა თუ რუსი შუაზე მტეხავს, იმისთვის ვივძირ რაც არის სწორი. ხვალ შეიძლება რუსი მერქვას, მაგრამ არასდროს მერქმევა ცოლი. მუდამ ფიცა ვარ მე ჩემს სამშობლოს, სანამ იქნება უფლის წყალობა. როგორ მიყვარს ნეტა იცოდეთ მომგებიანი ქრისტიანობა. მასკე ვედრები შენ გვიშველე მალე ლალე ლალე დივლი და ლალალე თუ კი ასევი აზროვნე არ გვექნება ხვალე ჩემო ლამაზო სამშობლო რით არ დაიღალე პერვერსიული ლიბერასტობა პათოგენეზის ადამ და ევა ავენტინური ტრიადი ვძნობ რომ 203-მდე მაქვს მემგონი წნევა მარშუტი ვზდიეთ გეებს გმირებმა მიდის პრაიდთანომიანობა მძღოლო ჩამირთე კონდიცირება რაინც არ შვენის ოფლიანობა დავდით ვერაგნო სხვაგან გაერთეთ მაგ პინკ ფლოიდის რაღაც მუსიკით იქნებ მეცმი და ჩემს ქვეყანაში გავლა კომბლით და ტყავის ტრუსიკი. ძალიან დამდაბლებული ვარ ეხლა და დათრგუნული და ცოტა თუ არ წავიძინე ესე ჩემ ქვეყანას ვერ უშველი.
Mm-hmm.